მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო, სალვადორის ტარო. ასე თემაზე. რამდენ ხანს იქნებით ერთად? ვნახოთ. Და თუ საერთოდ იქნებით ერთად და რა პერსპექტივა აქვს თქვენს ერთად ყოფნას? ნახოთ ერთი. Შევეკითხოთ, ახალი დაწყებული ურთიერთობა. Ახალი დაწყებული ურთიერთობა. Შევეკითხოთ. Ახალი დაწყებული ურთიერთობა. Რა სიყვარულია ამ ურთიერთობაში? Ნახოთ ერთი, რა გზნობებია. Რა გზნობები ამ ურთიერთობაში? Შევხედოთ ერთი. Ერთი კარტი. Ორი. Da, sami. Ai ese. Esaris. Iset periods gadi hart kven rutsa. Rutsa ragatsebi unda mohtes. Rutsa ragatsebi unda gairkves. Rutsa ragatsebi unda dainakhot tken. Chota ar iqos dabneulobis periodi gakt. Es tkeni gadadgmuli nabiji. Sheilba itkos rom. Ai dau picreblat ca agetet, dau picreblat. Ce ni se spontan urat, muhta e spala peri. Când scurtit sunt gome, irovneba. Esaris, ai es, amagaci. Când scurtit gopi, irovneba. Kibetul most sunt hart, pala peri. Cargat nu s-au scuentan. Magram, magram, magram. Am la hotelti. Ნახოთ ერთი, მის გულში, მის გულში, მის თვალში, როგორი ქალი ხართ, ნახოთ, როგორი გრძნობებით არის თქვენს მიმართ განწყობილი. Როგორი გრძნობებით არის ეს ადამიანი განწყობილი. Ეს ადამიანი თქვენ დაგეხმარათ. Ragața ძალიან ცუდი სიტუაციიდან გამოსვლაში. Მაგრამ თვითონ ეს პიროვნება კარგავს ragața პერსპექტივას, აი ამ ურთიერთობაში რომ შემოვიდა. Თქვენთან ურთიერთობის დაწყებით ეს ადამიანი კარგავს ragața შანსებს, ragațit ზარალდება. Აი ნახეთ, მისი დარდი ჩანს, მისი ავადმყოფობა ჩანს. Იმიტომ რომ აი თქვენთან ურთიერთობით იცით ეს ადამიანი ზარალდება. Აბა ვნახოთ როგორ ჩანს და რა მიმართულებით ზარალდება ეს პიროვნება. Საუბარი გვაქვს ახალ დაწყებულ ურთიერთობაზე, ახლად დაწყებულ ურთიერთობაზე. Აქ ამოვიდა ფორტუნა. Ნაბიჯების გადმოდგმა, მაგრამ არც ისე თამამად ნაბიჯების გადმოდგმა. Ამ პიროვნებას რაღაცა აჩერებს და რაღაც ვიღაცა აჩერებს, რაღაცა სიტუაცია ბორკავს. Მოკლედ, საუბრობთ ჩვენ ახლა დაწყებულ ურთიერთობაზე და ამ პიროვნების გრძნობები ნახეთ მარტო. ჩაკეტილია. Თავისუფლება არ აქვს ამ ადამიანზე თავისუფლად გამოხატოს და რო იყვნენ აი გაიხაროს ამ გრძნობებში და ამ ურთიერთობაში. Am პიროვნებას. Აბა ნახოთ ერთი თქვენი, თქვენი ეს გადათქმული ნაბიჯი, რას მოგიტანთ თქვენ პირადად? Რას იკეთე მოგიტანათ ნახოთ ერთი, რას იკეთე? Რას იკეთე მოგიტანათ ამ გადათქმულმა ნაბიჯმა? თქვენ ჩახართ აქ როგორც ქურუმი ქალი. Თქვენ ელოდებით რომ ამ ურთიერთობიდან რაღაცა სიკეთეს ელოდებით. Და ნახოთ აბა ეს სიკეთე რა იქნება. Თქვენ შეგიყვარდათ პიროვნება რომელიც არ არის თავისუფალი. Აი შეხედეთ. Რომელიც არ არის თავისუფალი და ასე ვთქვათ ქალების გულთან მყრობელია. Ძალიან ისეთი ქარიზმატული, შარმიანი.
Am pirovne bast când ucar hart, moston hart zalien, magram rak, nastron, aesiar, gaza borgile biatevs gesbit, es borgile birat mandagadat aniti mișnu lobit, fulis hopme, jiliba ojahi haus, jiliba nuragaza pirope, piragaza pirope, ușlis hels am pirovne bast. Ojahi, anteda, an arbici situația, ragaza situația, ușlis hels. Am născut răși, liba șeii tălos amutir tobași șefredo terti. Răși, liba șeii tălos amutir tobași născut terti. Ise va modi să ambirovne biscuz no bebi. Stilos, magram, iti trari, ai răgat snirat, da grovili, acus aiz cuz no bat cuin spimat. Echam e mai interesebs ambirovne biscul și rad, gili, gici, rad, cuin. Am pironibis gulși răad gili gijirau znăhet. Molodinis rejimși eru răgatsa șeițuleba, răgatsa mohteba. Răgatsa șeițuleba, răgatsa mohteba. Da, molodinis rejimși răgatsa schla situația emzadeba și musasulelat. Perspektive vis gza ixneba. Perspektive binatheli, perspektive binahet. Răgatsa sicharul, răgatsa ahalik zebi ixneba tkven ken. Rasa interesua pirovneba romelis tsarsulidan chans tsarsulshi tganrisxebuli mamakatsi gabrazebuli tkvenze romelis achrdili moqvebat tkven dghesats dghesats da momovalshits ikneba am adamins achrdili da qovltvis shegaxsenebt tavs ai ragats ai es rogorc tsarsulis stigma ai ragats iseti vilmia es. Da, răcii ხება ეხლა am pironi băs vistanat schart ce mukarco. Esaris cuvert xebis mepe. Cuvert xebis mepe. Esaris mama gasi saqarlis atusit rumi zar picrops cuentan seriozul urtir tobaze. Magram nahi trahte ba sheli ba shei tolos misken situacia da. Gadat gasi snapici cuentan seriozul urtir tobis dam pare bistuis. Nahot am din atari perspectiva, rând cu înșoris de amparte seriozul urtiertoba, ujahuri, urtiertoba m-a pus hădul lubași, da ujahe bis tema. Ho, da ujahe bis tema asta în dacă și revit, ekneba emoțiuri gargova, da didi nerviul lubă, brzola tkventuis, tkventuis brzola chans, is ibrtuis tkventuis. Sorvelis asruleba chans, kvertkhebis tuzia movida. Mi ar vici ese igi, nahet ra xteba ese ojakhs tovebs, ojakhis mitovebas fikrobs da tken khom icit rom ojakhis dangreva es didi tsodva, tken tu icit rom mas ojakhi khavs da tkveni gulisvis ojakhs angrevs, mashin qvelanairat unda sheushalot kheli. Imitor sxvis ubedurebaze bednierebis ageba ძალიან დიდი ცოდვა. Თქვენც ქალბატონი ბრძანდებით და წარმოიდგინეთ ამ თქვენი პარტნიორის მეუღლის თუ ყოფილი მეუღლის ადგილზე თქვენი თავი. როგორ მდგომარეობაში იქნებოდით, ხო? წარმოიდგინეთ თქვენი თავი. Ასე რომ რაც არ უნდა გიყვარდეთ, რაც არ უნდა ცდილობდეთ ამ ადამიანის ხელში ჩაგდებას, ყოველთვის გახსოვდეთ რომ თქვენ ამის პარალელურად ვიღაცას აუბედურებთ. Აბა ვნახოთ მესამე პირი რა განცდებშია ამ ურთიერთობის მიმართ. მესამე პირი რა განცდებშია. რა განცდებშია? აი ნახეთ რა განცდებშია მესამე პირი. სევდა რვიანის ხმლები. Dastiris tavis tavs, dastiris tavis tchovrebas didi sevda amis tavze. Ho? Bunebrivia, ra tkma unda, ganitsis es adamiani. Vom nakhot. Aricis rogor moikces, ra gzas daadges. Svadashoris minda gitkhrat rom unda gadaikhedos es urtiertoba da es tkveni partniori. Es tkveni partniori ak chans rom an mosatsevzia damokidebuli an alkoholze, an narkotikse. Da ar gamogeparot rame, an sheliba psihotropovul ragatsa tsamlebze. Ar gamogeparot rame. Es iseti situatsia, es iseti adamiani, romelits unda darches tavis tsoltan, romelmats icis qvelanairat am pironebis nagli.
am pirovnebis susti tvisebebi, es alkoholizmi ikneba, narkomania ikneba, tu rats ikneba, misma tsolma qualaperi icis. Tkven araperi ic aricit. Tkven khart akhal utirtobashi am adamietan. Es pirovneba, nakhet, es pirovneba tkhoulobs energieebs. Nandvili energovampiria. Nandvili energovampiria es pirovneba. Imit oro mas arak chansaghi energetika gesmit da amiton visanats aqs urtiertoba misgan igebs am energias. Es aruna gagiqvitet. Tkventan ari is tkvengan igebs energias. Misotan ari misgan igebs energias. Svakatan ikneba svisgan igebs energias. Amiton es ari tipiuri energovampiri rom ai asetnara tsilobs avi sitsotsli gaigangzlivos. Mă chlarva vă proiecti, când te boli, avem opia, magram, ari răgază problema, am pirovne pasim. Vă vă hotărți, tkveni, ertat opnis perspectiva. Și dacă se ne tkven fizișleva, Salvador Dali staro, esaris nandvili magiuri taro, nandvili magiuri taroa, vă vă hotărți, ai, nahet. Ეს ნაბიჯი იქნება ძალიან სულებური ნაბიჯი, მინდა გითხრა ძალიან სულებური ნაბიჯი და აი აქაც მიყურებს კიდე და მანიშნებს ტარო რომ აი ესეც უნდა გაჩვენოთ. ეს არის გართობა, გართობა გართობაში ორი ადამიანი როგორ კარგავს თავს. გართობა გართობაში. ამ გართობაში ხართ ორივე ჩაძირული და თქვენი ნაბიჯი წინ გადადგმული არის სრული სისულელე, წინ დაუხედაობა. Განსაკუთრებით თქვენი ქალბატონო, თქვენ ამ ურთიერთობაში ჩანხართ როგორც დაზარალებული მომავალში, იცით რატო? Იმიტომ რომ თქვენ არ იცით ამ პიროვნების ნამდვილი თვისებები, თქვენ ამ პიროვნებას კარგად არ იცნობთ და აპირებთ აი ასე ბრმად მასთან ურთიერთობას. Ჯერ ერთი ვის მიყავხართ ცოლად, როცა ამ პიროვნებას მოსაწესრიგებელი აქვს თავისი პირადი საკითხები, ხო, აი აქედან დავიწყოთ. ამიტომ გადახედეთ თქვენს ნაბიჯებს, აწონდაწონეთ ყველანაირად, ვისთან გაქვთ ურთიერთობა, რასთან გაქვთ საქმე და მხოლოდ შემდეგ გადაწყვეტეთ რამე. Მოდით ნახოთ ახლა თქვენი მომავალი. Თქვენი მომავალი როგორ ჩანს, ეს იქნება თუ სხვა იქნება, ვნახოთ. Ეს იქნება თუ სხვა იქნება თქვენი მომავალი, ნახოთ ერთი. Თქვენი მომავალი. აქვს ადგილი ორგულობას, ორგულობას და თქვენი პარტნიორის მხრიდან აგრესიას, აი ბატონო ჩემო, დადგება დრო, რომ ეს პიროვნება ბრწყალებს გამოაჩენს, ასე ვთქვა, თავის ნამდვილ სახეს გამოაჩენს და მე ხო მიხვდებით ბოლოს ვისთან გაქვთ საქმე, ხო? Მე რომ მიხვდებით. Ასე ნახეთ როგორი სიტუაცია, თავისი ცოლი დაისვენებს, ასე ვთქვა, თქვენთან რომ იყოს ეს პიროვნება. ის დაისვენებს. Იმდენად ცუდი ხასიათი უჩანს ამ თქვენს პიროვნებას. Magram minda gitkhat rom am pirovnebas kho dasatsqishi tkventan ai ekhla akhal urtiertobashi kho khart zalyan zalyan iseti iset gznobebs avlens rom titkos gishdeba utkveno darshe uzlia da ase shemdeg arda gavitsqit rom es adamiani tavis tsoltan ragatsa periodi iqo ai ese dashorebuli dapauzebuli es adamiani monatrebulia khals chemukargebo და რახა გასაკვირია რომ თქვენ უყვარდით, იმიტომ რომ თქვენ ხართ ის ქალი, რომელიც უფსებს ამ ადამიანს ქალის ნაკლებობას, ხო? Და ესე იგი, ეს ადამიანი კმაყოფილია თქვენით და არ უნდა რომ წახვიდეთ მისგან. Რამდენი ხანიც იქნებით, უნდა რომ იყოთ იმდენი ხანი, ხო? Მაგრამ აი რაღაცა პერიოდის მერე ხდება ისევ ამღრევა ამ ადამიანის, ეთყობა უკვე გასდის ეს რაღაცა როგორც ინტერესი თქვენს მიმართ და ეს მუხტიც და უკვე ამჟღავნებს თავის ხასიათს. Აბა ნახოთ ერთი რას თხოვთ თქვენ ამ ადამიანს და რას აპირებს საერთოდ. Თქვენს მიმართ პასუხისგებლობა, აბა ნახოთ მისი პასუხისგებლობა თქვენს მიმართ. მისი პასუხისგებლობა თქვენს მიმართ.
Sfatișorii pasuhul scoplopas cusnobs, ძალიან დიდს. Აი ნახეთ. Თქვენ გიყურებთ როგორც სერიოზულ ქალს, რომელსაც ასე ადვილად ვერ გადაუვლის მამაკაცი და არც უნდა გადაუაროს მამაკაცმა, საერთოდ ზოგადად ქალს. Magram tkven shemtkhovashi tkven ar khalt is khali, nu ai gartobis da ragatsa. Amiton es adamiani ichens ragats gargoul pasukhusgeblobas tkvens mimart. Tu daushvat daapirebs tkvengan gasulas zalyan didi moridebi da zalyan didi bodishebit shegaparebt ai am tavis survils daushvat tu daapirebs gasulas. Aba vnakhot misi survili rom iqos tkventan ertat. Misi survili rom iqos tkventan ertat vnakhot. Ეს არის გზაბნეული ადამიანი, რომელიც ვერ გრძნობს იცით, ვისთან აქვს საქმე. Არც თავისი ცოლი იყო ცუდი, მაგრამ ხედავთ ალბათ, რომ გასულია მისი ცხოვრებიდან. Არც თქვენ ახართ ცუდი და ძალიან კარგი ხართ, მაგრამ თქვენთანაც რაღაც ვერ არის უკვე კარგად, ხო? Აინტერესებს უფრო ფინანსები, მატერიალური მხარე და ნახეთ რა მიყურებს დემონი. Ეს ადამიანი შეპყრობილია აი ამ დემონით, შეპყრობილია ამ დემონით და ვისაც მასთან ექნება საქმე და ურთიერთობა, ისიც იმაზედაც გადავა აი ეს ენერგეტიკა. გესმით? Აი ეს ნეგატიური ენერგია, რომელსაც ჩვენ ვეძახით დემონებს და ეშმაკებს და ასე შემდეგ. Ვისაც ექნება ამ პიროვნებასთან ურთიერთობა და ვისაც აქვს, ანუ თქვენ ამ შემთხვევაში, თქვენზედაც გადმოვა ეს ენერგეტიკა. Ასე რომ ფრთხილად იყავით, ფრთხილად წინ გაიხედეთ, აწონდაწონეთ თითოეული ნაბიჯი და ისე გადადგით. Ხო, ყველაფერი გავშიფრეთ, უკვე გითხარით, გაგაფრთხილეთ, რა შეიძლება მოგიტანოთ ამ პიროვნებასთან ურთიერთობა და აი ასე ჭკვიანობა და გონებრულად მოიქეცით. Წარო ჩვენ ასე გვეხმარება, გვაფრთხილებს. Გინდათ გაიზიარეთ ეს გაფრთხილება, გინდათ ნუ გაიზიარეთ. Ახლა ვნახოთ ჩვენი მომავალი როგორ ჩანს, მაგალითად 2 წელიწადში როგორ ხედავთ თქვენ? Თქვენ როგორ ხედავთ? Აბა შევხედოთ ერთი კიდევ ორ კარცა წამოვიღებ და თულკად ისეთი რამე არ გავაშღერებ. Იმიტომ ეს ისეთი საკითხია, ჯერედი როცა ვიცი რომ ამდენი ადამიანი მიყურებს, რატომ გავაშღერებ ცუდ ინფორმაციას? Რატომ? Ერთი ჩემი გამომწერი მეუბნება რომ რატომ არ დაასრულეთო ვიდეო, რაღაცის თქმა გინდოდათო და არ თქვითო ხმამაღლაო. Ეს არისო თქვენი გულახდილობაო? ხომ გვითხარითო რომ რაც გამოსდება ყველაფერს გეტყვითო? Ჩემო კარგებო, ზოგჯერ არის ისეთი ინფორმაცია, რისი თქმაც არ შეიძლება, მithumetes როცა ამდენი ადამიანი მიყურებს. Ტაროს შეუძლია ადამიანის ცხოვრების დაპროგრამება, ადამიანის ხასიათის დაპროგრამება. Რატომ უნდა ვთქვა მე უარყოფით ინფორმაცია, როცა ვიცი რომ აქ მე ამდენი ადამიანი მიყურებს, რომლებიც აი შემომყურებენ, რომ აი უნდათ კარგი ინფორმაცია რაღაცა დაინახონ, გაიგონ, ხო, რაღაცა უიმედო ადამიანები არიან, ხო? Რატომ მოვკლავ მათ გულს? Რატომ გამაგებინე, რატომ უნდა გავანერვიულო ეს ხალხი? Არა და არა. Თან გარდა ამისა, ცხოვრება არის ისეთი, რაღაცა ზოგჯერ ის სიტუაციები საჭიროც არის, რომ თქვენ თვითონ დაინახოთ ამ ტაროს გარეშეც. გესმით? Არის ესეთი მომენტები, რაც თქვენ თვითონ უნდა, ასე ვთქვათ, გაიაროთ აი ეს გზა. Ეხლა აქ ნახეთ რა ჩანს. Აქ ჩანს ესეთი პიროვნება, მონეტების მეფე და თქვენ მოლოდინის რეჟიმში ხართ, რომ რაღაცა იქნება ამ პიროვნებასთან. თქვენ ცხოვრებაში რაღაც ახლო მომავალში ჩანს აი ეს პიროვნება. Ფინანსურად ძლიერი ადამიანი და თქვენი, ასე ვთქვათ, იცით რა, მოლოდინი, თქვენი მოლოდინი, რომ ეს პიროვნება იქნება თქვენთან. რაღაცა პროცესი მიმდინარეობს. რაღაცა ხდება თქვენ ცხოვრებაში ახალ. Მოდით ნახოთ, შევეკითხოთ, აბა რა გაგრძელება იქნება ამ ახალ პარტნიორს, ასე ვთქვათ. Რა გაგრძელება ექნება ამ ახალ პარტნიორს, ამ ახალ ურთიერთობას? Აქ ჩანს ბევრი წინააღმდეგობა, ბევრი დაბრკოლება, ბევრი ბარიერი, რაც უნდა გადაილახოს და ყველაფერი მიდის სინათლისკენ და გამონათებისკენ. Აი ნახეთ, თქვენ აქ ჩანხართ მატერიალურად კმაყოფილი და იცით რა, თქვენი მიზეზით თიკოს ვიღაცა ზარალდება.
ვიღაც თქვენს გამო, მე მგონი თქვენს გამო, მე მგონი ვიღაცები შორდებიან ერთმანეთს, რაღაც აი ესეთი სიტუაცია და ზურგს აქცევენ. აბა ვნახოთ, თქვენ ჩახართ აქ ცოტა ისეთი კმაყოფილი ფინანსურად, მაგრამ ხო, ნუ რაღაც აი ესეთი სიტუაცია გენაცვალი თქვენ ეძებთ ისეც, როგორიც გინდათ თქვენ სული და გულით, მაგრამ შეიძლება იყოს, რომ დაბნეული ხართ რაღაცნაირად, აი ვერა და ვერ გამოჩნდა თქვენი ბედი ისეთი, როგორიც გინდათ. ერთთან ჰქონდათ ურთიერთობა, ისიც რაღაცა გავიდა თქვენი ცხოვრებიდან. მეორესთან ჰქონდათ ურთიერთობა და ასეთი გამოდგა. მესამესთან ჰქონდათ, ისეთი გამოდგა და ნუ რაღაცას ეძებთ, გესმით? ერთ რაღაცას შეგახსენებთ, რომ ჩვენ ყველანი ძალიან ინდივიდუალურები ვართ. ყველას გვაქვს რაღაცა ჩვენი მინუსები და პლუსები, ხო? ჩვენ უარყოფითი და დადებითი თვისებები. არც თქვენ არ ხართ ყოველმხრივ შემკული თქვენი ხასიათით, ხო? ამიტომ ესეც გაითვალისწინეთ, როცა პიროვნება გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში, მოეფერეთ რაღაცნაირად. დიპლომატია გამოიჩინეთ, ჭკუა გამოიჩინეთ, ჭკუა გონება დაატანეთ თქვენ თითოეულ საქციელს და ნათქვამს, რომ შეინარჩუნოთ პარტნიორი, ხო? შეინარჩუნოთ. გაცნობაზე ადვილი არაფერი არ არის, შენარჩუნებაა ძნელი. აი ამ შენარჩუნებისთვის, ქალბატონებო, უნდა იმუშაოთ საკუთარ თავზე, რომ თქვენი პარტნიორების შენარჩუნება ისწავლოთ. იმიტომ რომ კაცისთვის ძალიან ადვილია ესე გასვლა, როცა დაუშვათ ისეთი სიტუაცია შეიქმნება, რომ მათთვის მისაღები აღარ არის ეს თქვენი კანდიდატურა, ასე ვთქვათ. ამიტომ თქვენ ყოველთვის უნდა იყოთ რაღაც ესეთი მოწოდების სიმაღლეზე კაცისთვის, მამაკაცისთვის. მამაკაცებისთვის აუცილებელია იყოს ქალი მოწესრიგებული, მშვიდი, გაწონასწორებული ასეთი ქალი, ყველა მამაკაც მოსწონს. ყველა უნდა იყოს მოწესრიგებული. დილით რო ადგებით, უნდა მოწესრიგდეთ, თმა დაივარცხნოთ, ცოტა მსუბუქი მაკიაჟი წაისვათ და არასოდეს ღამის პერანგით არ იფრიალოთ მის თვალწინ. მოუწესრიგებელი ქალები არ მოსწონთ, გაიგეთ რა, გაიგეთ. იმიტომ რომ როგორ რაღაცა იცით, აი დააკვირდით თქვენ, როცა ცოლი გაუფასიურდება მამაკაცის ქმრის თვალში, ხო? როცა აღარც უვლის თავის თავს, გასუქდება, წონაში მოიმატებს, ეს მამაკაცი უკვე რაღაცნაირად იცრუებს გულს, იცით? იცრუებს გულს და იქ სამსახურში თუ სადღაც გამოჩნდება უფრო კეკლუცილა, მაზი მომხიბლავი ხელი მუცლით და რა თქმა უნდა გადაიხრება მისკენ და ის უფრო დაინტერესდება. ამიტომ ჩემო კარგო ქალბატონებო, მიხედეთ საკუთარ თავს, თქვენ ეს შეგიძლიათ, ნუ გაუფასიურდებით ქმრების თვალში, გესმით? ნუ თქვენს ფასზე ისრუნეთ, სარკეში ჩაიხედეთ, მოიწესრიგეთ თავი, იარეთ სალონში, რატომაც არა, იარეთ სალონებში, წაისვით მანიკურები, თითებზე მოიწესრიგეთ ბრჭყილები. მოკლედ, ძალიან ბევრს ვლაპარაკობ, მე მგონი. მოკლედ რომ გითხრათ, მოიწესრიგეთ თავი და იყავით სასურველი ქალები თქვენი მამაკაცებისთვის, რომ მამაკაცებს არ ქონდეთ ინტერესი სხვა ქალის მიმართ. აი ესე, ამის თქმა მინდოდა. დანარჩენი თქვენი ძით უკან. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა და თქვენთვის გაიშალა სალვადორ დალის ტარო ასეთ თემაზე. ახლა დაწყებული ურთიერთობა, მისი გრძნობები, რას დააპირებს, დარჩება თუ არა თქვენთან და თქვენი მომავალი. აი ასე. დიდი მადლობა რომ მიყურე, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, რომ იყავით ჩემთან ერთად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. თითოეული თქვენი ლაიკი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 5-9-9-577-3-4-3. ვიმეორებ 5-9-9-577-3-4-3. დამირეკე დამიმესიჯეთ, დავთქვა დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.